ქართული ფეხბურთის გადარჩენის ახალი გზა ფედერაცია ქართულ და უცხოურ ფირმებს საშუალებას აძლევს კლუბების სიმბოლურ თანხად 1 დოლარად შეიძინონ და თანხა მის განვითარებაზე დახარჯონ. სპორტსმენები ფიქრობენ, რომ ახალი პროექტი არსებულ პრობლემებს მოაგვარებს. დაინტერესებულ პირებთან მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. ფეხბურთის ფედერაცია გრანდიოზულ პროექტს ამზადებს სახელმწიფო ფლობელობაში არსებული კლუბები კერძო კომპანიებზე სიმბოლურ თანხად 1 დოლარად გაიყიდება. ამიტომზე უკვე ცნობილია, რომ კლუბების მიმართ უკვე არსებობს დაინტერესება მსხვილი ქართული და უცხოური კომპანიებისგან, თუმცა მოლაპარაკებების გამო ამ დრომდე მათი ვინაობა არ სახელდება. სიმბოლურ ფაში გადავცეთ ეს კლუბები თავისი სტადიონებით, ბაზებით, ანუ იმ მიწებით, რომელიც იქნება საჭირო იმისთვის, რომ იარსებოს ნორმალურმა კლუბმა. ჯერჯერობით მოლაპარაკება იყო საქართველოში სერიოზულ კომპანიებთან, საბოლოო პასუხი ჯერ მიღებული არ აქვს. ფოთის კოლხეთი, ქუთაისის ტორპედო, რუსთავის ოლიმპი, ბოლნისის სიონი, ცხინვალის სპარტაკი, ბათუმის დინამო და საფეხბურთო კლუბი სამტრედია. გასაყიდი კლუბების ნუსხაში სულ 9 გუნდია, რომლებიც ამჟამად სახელმწიფო საკუთრებაშია და მუნიციპალიტეტიდან ფინანსდებიან. გუნდების გასხვისების მთავარი მიზეზი მათ მოგებიან და წარმატებულ კლუბებად ჩამოყალიბების სურვილია. ხელშეკრულების მიხედვით გუნდების ახალმფლობელებს კვალდებულებებიც დაეკისრებათ. ეს არის ტექნიკური სპონსორი, ეს არის სახელფასო ფონდი, ეს არის ადმინისტრაციული ხელფასები, ეს არის შეკრება. ეს არის მინიმუმი, რომელიც ჩვენ ჩამოვწერეთ, რომელიც იმ კაცმა, რომელიც აიღებს თავის თავზე ამ კლუბის ჩენას, უნდა აიღოს ეს თავის თავზე. ანუ ლაპარაკია სადღაც მინიმალურ თანხაზე, წელიწადში 1 მილიონ ლარზე. იდეას უკვე აფასებენ საფეხბურთო სამყაროში. სპორტსმენები ფიქრობენ, რომ კლუბების გასხვისება გუნდებში არსებულ ფინანსურ პრობლემებს მოაგვარებს და წერონული ჩემპიონატის დონეს ამაღლებს. სპორტსმენები კლუბების მფლობელებისათვის საგადასახადო შეღავათების დაწესებაზეც ფიქრობენ. სახელმწიფო თუ და რაღაც შეღავათებს გაუკეთებს, თქვა ბიზნესმენებს, ვინც თქვა ამ ფულს ჩადებს, ამ საქმეში მათ დახმარება რა შეიძლება, რაღაც შეღავათები უნდა იყოს თქვა საგადასახადო კოდექსში და კონტროლი აუცილებლად უნდა იყოს. მე არ ვიძახე, რომ სახელმწიფო უნდა გამოვთიშო ჩვენ ამ იმედა. ეს მისასალმებელია. ფეხბურთში ჩაედება ფული, იმ ინვესტორსაც ექნება ინტერესი, როგორც თქვა თავის ხედან, ბიზნესის ხედან, ისე თქვა კლუბის წინსვლაზე. ფული გაჩნდა ფეხბურთში და ისეთი ხალხი გამოჩნდა, რომელმაც ეს ფული დახარჯა ქართულ ფეხბურთში, ყველაფერს ეშველა ინფრასტრუქტურას, ფეხბურთელები ჩამოვლენ ნორმალური კაი ფეხბურთელები და დონე ამაღლდება ქართული ფეხბურთის. კონტრაქტის მიხედვით ახალ მფლობელებს საფეხბურთო ინფრასტრუქტურის შექმნასთან ერთად ჭაბუკთა ლიგის შენარჩუნების და ჩამოყალიბების კვალდებულებას დაეკისრებათ.